ხო, ნავი. ნავი ეს არა უშავს, ეს პოსტერად უფრო წავა რა. ეხლა ამას ზღვასავით რაღაც რო არ ქონდეს, ანუ ზემოთ ეს სტაფილოსფერი და ქვემოთ ეს მოლურჯო რაღაცნაირი ფერი, ხო? დიდად კითხვადი არ იქნებოდა, რომ ეს ნავია ეხლა რა. ეგ უფრო კრავს. რაღაც 10-დან 4-ს დაუწერდი ამას. პორტალი. ამას ხო, ეს ძალიან მომწონს. იმიტომ რომ თვითონ კონცეფციას ძალიან კარგად გადმოსცემს. ანუ აქეთა მარჯვენა მხარეს გადის და მარცხენა მხრიდან შემოდის, რაც არის პორტალი. პორტალი ეგეთი რამეა. ხო და მაგ მხრივ ამას დაუწერდი 10-დან 7-ს. ასანთი. ესეც ჩემი ფავორიტია ერთ-ერთი. იდეაც ძალიან კარგია ჩემი აზრით, მაგრამ თვითონ აი ასანთ როგორც წერია, მაგას შევცვლიდი, საერთოდ ფონტს ჩავანაცვლებდი რა. და აი ბოლოში ი რო ცეცხლის მაგივრად არის, აი ეგ მაგის გამო 10-დან 9-ს.